ბაბუაჩემი არ მოგეწონა? ბაბუაშენი კი მეყვარა, კი აი კაცი იყო, მომეწონა, მაგრამ ახლა თუ მოგავდივარ, უთარი ახლა ამ გაკინდილებულ ძახში. რა ვიცი ახლა მე ახლა როგორ წასედი არ ვაპირებდი მაგის აყოლას მე. რამდენ თუნდა ძიცი სამწარფო ანას ინჯერო. მე ახლა შენი არ იყო, ძალიან შენ მერცვა მქედი. არ გაგდო მოფუძე და შენ მაგრამ მაგარი გოგო ვიყავი, მაგარი. ო, ლეგენდები დადი შენზე, ლეგენდები. და იგი რა ვიცი. ინჯერო ახლა ახლა შევედი თვით ასტორია, არცკამია, არცკამია, ათაბიერა რამეშველება, ვიგი რატან რაში ვიგი შენ მაგლები ხედა დაღრიალებულია ყველაფერი. თინა შემევიდა, თინა ჩემი მული. შემევიდა და მოვეხვიე მაგოცა. უგეშინიაო, ყველაფერი იქნება ახანო. შენ უგეშინიაო, აი მის აი სიტყვა მაგრამ ისეთი კარგი ხალი იყო. ხელფას რომ მეღერა ბუღალტერი იყო კომუნეს. იმ ჯოჩი მეიტანდა ხო ჩამიდებდა ჯიბეში. რუგეშენია მოგეხმარებით ყველაფერი ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ როგორც ასეთი გიორგი იყო კარგი კაცი. აუ ქელქაღანაც უყვარდა რა, აი სოფელში რომ ისტორიკოსი იყო ხა? ჰუმანიური კაცი, უმაღლეს დამთავრებული, აი ამთავრებდა ინტელექტს უმაღლეს. და ნუ არ იყო შემეცოდა მე აი ისი როდესაც ნახე ისეთი საშინელი ამბავი შიდი არ ქონობა. მესამფონა ახლა ზეთამში იმდენი მინამარა. შენ ცრა მომიყევით? პირველი ხამის ამბები მომიყევი. მე რაი არა მე გეოდიერა რა. აშკეში მეტია მე. ნა უკნა თქვა იმშენი. ინდა კაკოდინარაძე. ოდა უკნა კრავოდი არ გიორგი გიყონა და კრავოდი არ. წევიდა ინაში. აბრეშუმის ფაბრიკაში. ფეი აბრეშუმის ფაბრიკა გუდიდეთი. ხოდა წევიდა იქან რა. მეიტანა პატარა ბაღანა რომ იქნებოდა მე ვიყავი 80 კილო ინტერნეტში უკანი გოგო რომ აი მაგარი იქნება რა ისი იქნება იმაზე მეუღე დადგეს ახლა აი კრაბოტი და ლორიკა იყო ჩვენი ნათესავი ბებიას ნათესავი და მეიტანა იმას საბანი და ლები და ჩიხორი და არ ქონდა ჩემი ორი შვილი საპლავტით არ ქონდა რა პერგადა ძველი იგი იყო ერთი მაგრამ იგი შეიძლება მაგრამ ძველი საბანი ჩანს ეით არ იყო იგი გაპოლილი და რამე არ იყო სახლი ხო რა ქნა ახლა რა